Ben cravandeli gadatsemistvis shercheuli gvaqs tema tu rogor inaxeba istoria svada sva sakhelovnebo dargis meshveobit. Da gadatsemis pirlo monaqochi visaubrebt imaze tu rogor asakhobs musika istorias, ras gveubneba musika im epokaze, romalshits sheikna. Chveni gadatsemis stomari pianisti Nino Joania gakhlot, mogesalmebit. Mogesalmebit, matloba gadatsemishi mopatejebis. Pirlo rikshi modit vtkvat Troisa da ხელოვნების კავშირზე, ხო? Tro როგორც წარმავალი ერთეული ამ შემთხვევაში და ხელოვნება უფრო ზუსტად კი მისი ზოგიერთი ნიმუში, რომელიც მარადიულის სტატუსს იმკვიდრებს ხოლმე. Რა კავშირია მათ შორის და როგორ ითარგმნება ეს წარმავალობის მარადიულობა მუსიკის ენაზე? Რა ლამაზად ფორმულირებული კითხვა არის. Muzica este vreo cât scolană biscovela, dar de pildă pentru că avșirșe, mă dită, drostan chiar uite, gere pocasta, romul și tisicune, baga să gebe, mi tam rom, handa hanicit, mă gazeți meținia, baro de șați meu nebie, rom, cu atar moțont, tana medrove muzica, cu atar se setira, cu atar suvița hirom, es muzica și ei cunei mi pocași, romul și tisicune, cu scobrop, da, es rahat să toasa zrsit, ar is camovline, ba, ai im saci roe be bisa, auțile blo bisa, romul sa zuga doi, ba, și ei zleba verzi, hutai, bo, desmă gram, gznob de sa dvața este. Colectivul cu snobierii. Amitam, radkma, da, tu, halovneba, da, mačaris muzica, arikmneba, da, ar ireklavs, ima srca actualuria. Ho, mașini scargavs, mai stavis actualul, sunt ce, cu tebe, se tișem, tu, bro, de sat, tocat, compozitor, ja, mă cargat, uite, muzica, istoria, cers, tocat, ara, im stil și romelic, tocat, dominireps, compozitorem. Im șem, tu, așa, zeba, smedal s-ar muton, de ses, magal, te zmagam, dominireps, imitor, am stavis, imi zezepi, ak, sta, mi-am axos, Iosef Pardenașului, cu atât conservatorul este alt, mă întreb, oare se tragicul este, oare este compozitorul pe Arian Halovan, pe Romul Sac Surt, Romul Sac Obrot, ai și Nagani, mă tronile bact, Ceron, Isero, Gorci, Cera, Bodom, Galtet, Muzical, Metzhamete sau Conis, Metromete, Zalie, nici Ere pe Arian, mă grăb mai scargă în actual obaz, am să scot și eu scandinski, Cerda, Gade Saravat, Vitom Rom, mai scen unda Asaho, Șans Halovan, Nebașta, Maciori, Smuscași, Israț actualuria, epoca, ce smuc, când ți-ar mă lupa să-i sau brăda, mă gândi, oala ze Carga, te-a făcut să interpretezi gauca, te-a făcut să-ți schimbi. Drostan, ola se s-a interesat ca și restaurant muzica sa. Și mi-a trăit ce un, Bev dark tan, și dar ebi tai, bir da per ganpeni li vart troși, ce un dros vav să trode să ți vucraft, ne bis miri bgera, da mu i ci trogora, ris, mă găsesc foarte pe nas, bgera, i pita pe vdeba, și zba ist cos adgil, zem tra șen, ai răbdă, ragaz garu coli droi, și am dec, asta ți-o zăcreba, i ne bis miri bgera, aris tarma vali, ta vesi ar si timtro, violino zăți chiro, ucrav, de rahă, romulic, gang dzobat, ia șeșe ghizlea, hemi, titras ucra, hot, cot, loialis gang, ca scovă, vitma, ragaz, moment, și izbgerați chakra, pentru că Adamia s-ar șeodzli. Am de nihani, da, cu rahmat, da, mukin de bulia sunt cu azea. Asta rog, muzica, scoate și Leonardo da Vinci, beți avut chitre, de să-ți fie avut Italia și iți tau batul italian, ar fi muzicos, iți o scoate și ori, da, i se tive interesit, rog, mukin de boda. Am halone, bașe, zile, boda, bahistari, compozitori, colo, da, magram, am bob, dar muzica are să hatrobis, umțrosi daico, da, misi ertertic, velaze. Didi nakli, iar mi se țarma v-a. Rom isc deba, trasat am bobda, rahat să garcol droși, rahat să tuliterom, tu cat hatroba, arak, etc. Da, mi-o ovat vis, seti, ucnauri, șek zneba, da, mi-o martor, da, sad mi s-a ovat ta ucnobil preska, s-a vukurebdi, s-a kmi mașero, isic kreba, mi-o ro rahat seti izgamoi rena, s-a rebave, bi-o mi-o tve ruzlev strost, da, mașin, sadhat, sadhat, si fikrai, hohe dometki, esetski, ima savitaris, metki, muzica, muzica, mi-o dobro, isic kreba, sustat, isi rogort, pgera, ai arvici am tedat, vupa suha, am o mi vidat, ce se mișna, vupa suha, e conam, tu ca Eu mă gândesc romelic, am atun compozitorii să se ducă și tagone biscaro gahta. Ho, ez gola ze se ti tfal na teli magalitia. Tkani gadat semis, radusat tkua tragat sa interesu hteba, da compozitor pirda pir udzuni se magate tarshimzli argavih seno, Beethovenis, sti Wellingtonis gamarjo, peset simponiuri na tarmoebi, mas eseti
brzolis simfonia, da, taise, moih senometro simfonia, arit, tavis arsit, producire maștabis, da, ar mai bieta s-o samet, s-o șekner, da, s-a Wellington, Josep Bonaparte, Zegai Marjoa, Espanec, Marcus Wellington, da, beton mi-a pierdut în miuțul, am as, aies, n-a ar mai bieta. Tunca, es merum, kit, hot, ai, metis meta, da, pierdut, pierdut, nici nu l-au ani, asa, hua, istorist. Pentru ce tu dava, kit, hot, Teodor Adorno, ძალიან დიდ sociolog და filosofos muzikis, ai sam kit, Teodor Sertot, Helovnebis, Dark Shire, Arobrot, Helovnebis, Dark Shire, Arobrot, ai rekleba, ar fi tendințe, ar fi martlat istoria, ai rekleba, Brot, ძალიან მხატვრული სახით, Helovneba, ისევე ინახავს ისტორიას, როგორც როგორც ისტორიული დოკუმენტები და მაგალითად ცნობილი ის არის, რომ მაგალითად მუნკის კივილში, ხო ეს ბუნების კივილი, ამ ჩვენ ვიცნობთ როგორც კივილი, აი ძალიან კარგად აისახება, თქვათ, урბანიზაციის შედეგად დაშინებული ადამიანის მდგომარეობა და არანაკლებ აისახება, ვიდრე თქვათ დოკუმენტებში, რომლებიც ან სტატიებში, ან რაღაცა ესეებში, რომლებიც იმ დროს იწერებოდა. Ასე რომ, მუსიკა, ისევე როგორც ხელოვნების სხვა დარგები, ასე ირიბადაც ასახავს ისტორიას. Მაგალითისთვის შეგვიძლია ვთქვათ შოსტაკოვიჩის 15 სიმფონია, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ შოსტაკოვიჩი ძალიან რევოლუციურ სახელებს არ ქმნოდა ხან 1 მაისს მიუძღვნიდა, ხან ოქტომბრის რევოლუციას, აი ყველაზე კარგად ჩანს, თქვათ, თუ კიდათ გაიცნოთ რა იყო dictatorii istoria, dar ai fost coșmari, romelii sunt ca viere, ca și cum ar fi fost ce gândi, snobili pacte, ce am să zic, barem 8 minute, și asta ca și simfonie. Asta ai subiectul, hedva, madamieni, subiectul, hedva, mi-a dat zalian. Didi Raudenova, Adamianis, Zemokmetev, da, ai Didi Raudenova, romul, moismes, am ismes, am simfonie, am modgena, si prisi, ma zarat, te poda, am period. Și asta rom, și edleba, ildap, ir, ai rugurs, Wellington, iska, Marjo Barar, isa, ira, ca mizhnili. Ragața tematică, s-a admit, magram, rați ceadă compozitorma, rați bulisma. Ischola peri, ikit haba, ikit haba, dar ugorț mașin, rod sa ta damia nebi midio din concert, da usmetne muzica stromel, ce zune boda, ragața, cu at revoluțiur, tarix, magram, htebudne, nikrat, htebuda, da, gdnob tresa, ce în romle, mat, ședzba, arga tarvic, odet, rahte boda, pacte, bim, dros, magram. Și uzlebele sunt informații codirebule. Muzica și armonia. Da, Iri, chitat s-a interesuat, s-a rodesat istoria Irgeps muzicas. Au, e mas talian gemrielat, Igeneps home. Istoria ar trebui să-i give adorno, am bob, dar o muzică o laze, este ki aris adamianebistvis, romlebsats undat, vtkvat, manipulireba. Imito rom es ar aris tavisi arsit konkretuli, ak ar chven ar khvteba sitqvebi, ar khvteba gamosakhuleba. Da, kho, ai nebismiere imash da tkvenshi, kho, ai citra da tkven shegizliat chadot, da ikidan gamdin ro is zalyan mravalnishnolovani, albat qvelaze mravalnishnolovani dargi khelovnebisa. Imediat ar trebui. Tkvenshi adamianeba, romlebsats undat misi gamoqveneba, qvelaperi sheidzleba აი ამ მუსიკაში ჩადონ და შემდეგ გამოიყენონ. დაწყებული თქვენ როგორც ახლა ახსენეთ ვაგნერის შემთხვევით, თუმცა საფუძველი ამას ჰქონდა, იმიტომ რომ რაღაც გარკული ტექსტები, თუნდაც ანტისემიტური ან რაღაც ესეთი ტექსტები, რომლებიც აი გერმანი, რომლებიც მიიყვანეს საბოლოოდ გერმანია ნაციონალ სოციალიზმამდე, თვითონ ტექსტების სახითაც ჰქონდა, წერილების სახით ვაგნერს. თუმცა აი მუსიკა შეიძლებოდა გამოყენებულიყო ამ მიმართულებით და შეიძლებოდა საერთოდ არ გამოყენებულიყო, მაგრამ გამო ეს ადორნო იმასაც კი ამბობს, რომ შემდეგ უკვე ამ თეორიამ გავრცელება ხდება, თქვენ წარმოიდგინეთ, აი მუსიკას იყენებენ იმისათვის, თუნდაც რომ თქვენ შეხვდეთ სუპერმარკეტში და რაღაცები იყიდოთ, იმიტომ რომ სპეციალურად სწავლობენ ადამიანის ფსიქიკას და ფსიქოლოგიას და მერე ისეთი მუსიკა ჟღერს, რაც თქვენ გაიძულებთ იყოთ მაღაზიაში დიდხანს და შეისყიდოთ. Ანუ კონზუმაციის ნაწილი ხდება, კონზუმირების უკაცრავად ნაწილი ხდება მუსიკა და ამ მხრივ იგი ძალიან საშიში და კიდე რატომ არის იცით საშიში? თქვენ შეიძლება რაღაცა ვთქვათ, არ წაიკითხოთ, თვალ არ შეხედოთ, თვალები დახუჭოთ, ამასაც ადორნო ამბობს, რომ თქვენ ყურებს ვერ დახუჭავთ, ვერაფერს ვერ უშვებით და ეს ინფორმაცია მუსიკის საშუალებით გინდათ, არ გინდათ, ყოველთვის შემოდის თქვენში და ამიტომაც არის იგი საშიში, თუ ჩავარდება არა ძალიან ღრმაშრეული და შეიძლება მოიტანოს რაღაცა, ასე არის და ისტორია ძალიან გემრიელა და ისტორიული ფიგურები ძალიან გემრიელად იყენებენ ამ ფაქტს. ხო, აქ ჩვენ რა უნდა ვქნათ, ხო? იმიტომ საინტერესოა, ერთი მხრივ ჩვენ შეიძლება არ ვიცოდეთ ყველა შემთხვევა, როდესაც კონკრეტული ხელისუფალი ცდილობს ხელოვნების დამორჩილებას და ჩვენ ვიცით, რომ რომელიღაც დიდმა კომპოზიტორმა
რაღაც გენიალური ქმნილება შექმნა. Მაგრამ ეს ქმნილება არის სუბიექტური აღქმის შედეგი, ხო? Როგორ ხედავს ის? Შემდეგ ამას წლების ათწლეულების შეიძლება საუკუნეების განმავლობაში სწავლობენ ისტორიკოსები. Ჩვენ როგორ უნდა დავინახოთ ობიექტურობა აი ამ სუბიექტურ აღქმაში? Ძალიან საინტერესო და იმავდროულად რთული კითხვა და რა შეიძლება საქმე სადღაც მე მჯერად ახლა გადავალ საინტერესო საკითხზე რომ ნებისმიერი სუბიექტური ხედვა ერთი ადამიანისა იქნება ეს კომპოზიტორი იქნება შემსრულებელი ვინც ასრულებს ამ მუსიკას თუ მსმენელი რომელიც ისმენს ამას სადღაც შეიძლება იქცეს საფუძვლად ობიექტური აღქმისა და უცნაურ რაღაცას ვამბობ მაგრამ ახლა განმარტავ და კიდევ ერთხელ ვამბობ Problema imașia rom sabolot ძალიან ძნელია გამიჯნო რა არის სუბიექტური და ობიექტური სწორედ მუსიკაში, იმიტომ რომ არაფერი არ გაძლევს ბოლოს და ბოლოს ამის საბაბს. Ნახეთ ახლა დასავლეთში ვითარდება კვლევის ძალიან საინტერესო ფორმა, რომელსაც ინგლისურად ქვია artistic research, ეს არის მხატვრული კვლევა, რომელიც სამყაროს იკვლევს ხელოვნების საშუალებით. Ეს არ არის კვლევა ხელოვნებაზე. Ნახეთ, ეს არ არის შენ აი თქო რომ თქვით აიღო ნაწარმოები, გაანალიზო თქვა ის ისტორიულ კონტექსტში, რა მნიშვნელობა ქონდა სამომავლო პერსპექტივისთვის. Არა. Ის ამბობს რომ მოდით მე ავიღებ და გამოვიკვლევ რაღაც საკითხს და დავწერ ამ საკითხს რომ გამოვიკვლევ ამას შევქმნი ქმნილებას. Შეიძლება ეს იყოს რაღაცა გამოფენა, მიძღვნილი ამა თუ იმ საკითხს, მაგრამ შეიძლება მე დავუკავშირდე ვინმე, თქვათ, რომელიმე ზუსტი მეცნიერების წარმოადგენს და მასთან თანამშრომლობით, მაგალითად, ავიღო რაღაცა კანონზომიერებები, რომლებიც არსებობს ბუნებაში, ა თქვათ, ფიზიკოსის მიერ აღმოჩენილი რაღაცა და ავსახო ის ხელოვნებაში, უამრავი საშუალება არსებობს, მე შეიძლება ისტორიაც მოვყვო ხელოვნების საშუალებით, აი ჩვენ მაგალითად გავაკეთეთ, ჩავატარეთ საქართველოში პირველ ესეთი ოფიციალური მხატვრული კვლევა გულის კომპოზიტორ ეკა ჭაბაშვილს, ჩემ თავს და პიანის თამარ ჟვანიას, როდესაც მაგალითად ფორტეპიანოს სამომავლო პერსპექტივებზე ვისაუბროთ მუსიკის საშუალებით. Ჩვენ შეგვეძლო დაგვეწერა წიგნი, რა მომავალი აქვს ფორტეპიანოს, თქვა თქო ესეც ისტორიულად განგვეხილა მისი განვითარების ისტორია. Ეს ყველაფერი აი სახა ნაწარმოებში, რომელშიც ჩვენ უბრალოდ დავუკარით როგორ ვითარდებოდა ეს ეკა ჭაბაშვილმა დაწერა ეს ნაწარმოები, მაგრამ შევისწავლეთ ეს ისტორია, როგორ ვითარდებოდა ეს თქვა გამოვიყენეთ ციტატები და თქვა როდესაც უსმენთ ამ ნაწარმოებს. Თქვენ გესმით როგორ ვითარდება საფორტეპიანო მუსიკა და სამომავლო პერსპექტივა ერთ-ერთი რო გვეჩვენებინა მაგალითად ეკა ჭაბაშვილმა მოახდინა ფორტეპიანოს მოდიფიცირება რომელსაც დაარქვა მოდეკალი. Ნახეთ აი კვლევა არის. ახლა რა არის აქ ამ კვლევაში საინტერესო? Კვლევა უშვებს სუბიექტურობას, რასაც სხვა მეცნიერებები, აი სამეცნიერო კვლევა არ უშვებს და ამბობს რომ სუბიექტური ხედვა ხელოვანისა ისეთივე მნიშვნელოვანია როგორიც აი ობიექტური ხედვა საზოგადოებისა და თუ მე ნინო ჟვანია როგორც ხელოვანი თქვა ფორტეპიანოს განვითარების ისტორიას აი ასე ვხედავ მაგალითად ხო მე ჩემს მოსაზრებას ისეთივე უფლება აქვს არსებობის როგორც თქვა მოსაზრებას რომელიც ჩამოყალიბდებოდა ეს სოციოლოგიური გამოკითხვა ჩაკეტარებინათ პიანისტებში თქვა და გეკითხათ აი შენ როგორ ფიქრობ როგორ ვითარდება საფორტეპიანო მუსიკა იმედია გასაგებია ყველაფერი დიდ პასუხისმგებლობას აგაკისრებთ მაგრამ მე რომ მკითხო ჩვენ ესე რომ ფიქრობდით ამ წიგზე ჩვენ მივედით დასკვნამდე რომ მუსიკა თავისი არსით ყოველთვის იყო მხატვრული კვლევა იმიტომ რომ უბრუნდები ისევ თქვენ თემას რომელიც მე ძალიან მომეწონა როდესაც დამირეკეს და მითხეს იმიტომ რომ თქვენ თუ გინდათ გადახედოთ სამყაროს ისტორიას თქვენ მუსიკის შესრულებითაც მუსიკის გადახედვითაც იმ მუსიკის რომელსაც ცალკეული ადამიანები ქმნიდნენ ოღონდ იმ ტენდენციის ფარგლებში იმიტომ რომ საზოგადოება ამ მიმართულებით ვითარდებოდა თქვენ წარმოდგენა გექნებათ სამყაროზე ოღონდ ეს არის სუბიექტური ხედვების ნაერთი რომელიც საბოლოოდ ობიექტურ ხედვაში ყალიბდება თუნდაც მე შემიძლია საინტერესო რაღაც გითხრათ მთელი საუკუნეების განმავლობაში მუსიკა ეფუძნებოდა აი ესეთ ძალიან ძნელი ახახსნა რომ მაჟორულ ნორულ ასე ტონალურ სისტემას ეს ძალიან მარტივად ვისაუბრებ ახლა სადაც აი გაუგიათ ალბათ სანაც ხო დო მაჟორია ლა მინორი ნაწარმოები ხო როდესაც აი ყველა ბგერა აი მარტივად რო თქვა მიემართებოდა მთავარი ტონიკისკენ აი რაც არ უნდა თქვენ ჰარმონიები გამოგეყენებით ახლა მარტივად ვსაუბრობ რომ გასაგები იყოს ყველასთვის ხო რა გზებიც არ უნდა გაევლო ჰარმონიული თვალსაზრისით მუსიკას ყოველფერი მიდიოდა მთავარი ბგერისკენ მაგალითად მე-20 საუკუნის დიდი ამერიკელი კომპოზიტორი ჯონ კეიჯი ამბობდა რომ ეს ძალიან გავს ფეოდალურ წყობას რომელიც
Anu, rogoți ce tic, ce încă ați tavarit analobebind, cu atât naclebat nici nu l-ați zalien, nici nu l-ați analobebind, tot zalien, dar și ore buliem, am sistem așa, am tonalor sistem așa, tavarit analobas. Rahte, bă, mai o să sau acolo, da, s-a scășirat, de s-ați tanta tanit, scăba, cu atât damia ni se van sipire, bada, ce bolos mi-a vedit, democratizează, bam de samparos. O să și da, s-a lus samparos, democratizează, sau bani. Muzica și țoba, itzleba, uarit, cu gertonalobaze, da, ce am o altă setia, tonalobar, să-ți dau neule, bidar de dar vițit. Rat în aloba și oarta și am de ce am o calibre, să-ți tormet în anuri tehnica, să dați ai gama și șema val, avela, gera să-i tau și dieze bitro, David Falot, tu ar mă uitgând sportă pe anul sclave, tras, să tormet în gergoc, tana barim nici în aloba, nici oba, da, sana, avela, gera să argamo i rene, pa am tehnica și șena raga, că ești teiva, mi-am gărit, gama euro, bisupleba. La uți n-au rene, da, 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 Nahet că, ho, ai gadavarda, am pe vervit cu răsăm paro eseti, am arătat de oala nici un tanabaru plebiane bivart, bez probleme ar ceva, măgram, tu și adare, tu cu un rahte, bă, da, metru, am metru, am metru, sau cu nișe, tu tot, ți armod genetski ima zero, ce un, o să și vici, tu adam, mene, bă, da, un tanabaru plebiane biară, vart, măgram, vici, da, imdros, ho, nairat, picrop, da, imdros, i-o de nume, pe sunt așa, irat, mai pistu i stavi, da, se șerte. Am să ha, ce mi-i chiar ghi, cu abit mea interpretație, tamaze, i-cere, bă, măgram, s-a interesat, nahet, rugur, ai să hai, dar radcmo da este aris istoria, asa holi tundat sai musicalur naționalist, sa zic da biscar mitare, biscar ai trobași rogor, trobași rogor sistemași, ikmneba muzica. Tali sa interesa magaltat moment. Ai radgand cu naționalist meu ce sau cu ne sa interesa rachteba meu ce sau cu nis profesiul cartul muzicași, da vinerii nis sa hebi romle biti scmnit nen istoria, as meu ce sau cu nis. Ah, vai, mi-e ce un dait sa cu sarto, ce ni academiul muzica zetuari. Sau bari, ara, vesari princip și meu ce sau cu nis muzica, e cum tra, da sarto europoli muzica, și am uitat ce ta naise, mi-e tramete sau cu nis meore, na hevar, ce să-ți dai ca pirveli operebi, ce-am ocalibrat, da, brahat garcoli, colective, birom, le-ați asumat din muzică, să mă grăbai, seriozul, muzică, academiul muzică, ți-a rămas, uite, se vtucata, noi muzică, s-o melice, pudzne, boda, rasa ce vezi, ahit clasicul muzică, să ai tradiție, să ai europul tradiție, să ai scop, mă uite, anu, teli, portret, tot gândea ce knat, muzică, cartul muzică, să-ți mă uite, să-i opune, ta visi, arăceul, brivi, opere, bit, dați rebuli, dam tavrebuli, rabici, ce ni didi compozitor, bis, simfonie, Urișam o comedă, bita. Amitom, magram, s-a interesat, robi, ghivesc compozitor, pentru că mi-o să sau cu neși cum din nen, da, antidisia mă unebiti, că nebnen, robot mitologii, ursi, ujat, epsi, se vrahat scarcol, araerti, sujeti, adcat, sa, istoriul mobil ne harahat sau spătar. La mi-ar și mișa, o să mă gândesc, am dulat, am hotara, hot spătar, m-aș fi dulat. Păi, da, s-au lăsat în casă, obi, ce-i întâi, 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 Tavis garemoși gaiara, ho? Magram, mă mi-a dat hartul ăsta, acceler, anu, acicare bulat, gavlili, etape, bis, tam sa hure, bit, cven, dres, i kvart s-a dat să-l leta vreo polimusica. Am zis, Zalian Mihare, rat, ariho, ase, albator muzdatian, samotian, slepși, i se vda, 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 i sau leci. Ai câte vreo istorie, era să interesatul întreba muzica se. Da, i give is muzica. A sa ha se rahte, bo da interesa. Sunt că a când zalul lui Oșenberg, Weber, ne sărim, eu tu sau culis, da sa trăsi, sunt knida progres muzica și mi trebuie să o debusitski e zalian, ha muzica se psca ucurt șirat, zalian lamazi compozitori, da zalian didi compozitori, a to va vă pamăsrăm. I trebuie doresc să zalian rtuli, ena, glehe bistui, da mușe bistui, romani, am guani clasico, da, a când gamom dinare, muzica unde opilico, sada, da, adilat გასაგები და არაფერი რაც იმ დროს იქნება არასოდეს არ არის სადა და ადვილად გასაღები მსვენოთა დიდი ნაწილისათვის. ამიტომ ეს ყველაფერი ჩაიკეტა და ჩვენთანაც იქნება მუსიკა, როგორ გითხათ, რომელიც აქტუალური იქნებოდა ვთქვათ ევროპაში მე-19 საუკუნეში. ხვდებით აქა ენაზია საუბარი სტილზე ხ დეტალებში არ წავალ. მაგრამ
როგორც კი გაიხსნა ის 60 წლებში იყო რაღაც ეს რკინის ფარდა რომ დაეცა და ეს თანდათან ეს ინფორმაცია იმის შესახებ რა ხდებოდა დასავლეთში სრულ ყოფილად შემოვიდა ჩვენ ნიჭიერი ხალხი ვართ და მაშინვე აუღეთ ამას ალღო და გავიგეთ რა ხდება და დღეს რაც იწერება საქართველოში არ ვიცი ხა ეკა ჭაბაშვილი არის ძალიან საინტერესო კომპოზიტორი ზურაბ ნადარეიშვილი ხა ბაკურაძე თემ აი ვინმე არ გამომრჩეს მაკავისალაც ხო ვინმე არ გამომრჩეს ნამდვილად მაინც ასახავს იმ ტენდენციებს რომლებიც დღეს მთელ მსოფლიოში ოშლოში იმ ნაწილში რომელიც აკადემიურ მუსიკას ქმნის ხა არის ნაწილი მსოფლიოს სადაც უბრალოდ დრო არ აქვს ამისთვის მოდით ასე ვთქვათ ასახავს იმ ტენდენციებს და ძალიან მიხარია რა ამბობს თანამედროვე პროფესიული მუსიკა ამ ეპოქის შესახებ ხო ბევრი რამ შეიძლება არ ვიცოდეთ ან ვერ ხვდებოდეთ ან შინაგანად ხვდებოდეთ მაგრამ რასაც თქვენ აკვირდებით დაუშვით რამ რამდენიმე საუკუნის შემდეგ როგორც დღეს ჩვენ საუბრობთ რამდენიმე საუკუნის წინანდელ ამბებზე. რას წაიკითხავენ დღევანდელ მუსიკაში? ნახეთ, არა მხოლოდ ქართულში. ხო, თანამედროვე, ხო, ვისაუბრებ მე ქართულს უკვე აღვიქვა დასავლური, კი არა და დასავლური მუსიკის ნაწილად. თანამედროვე მუსიკა ძირითადად ითვლება მაინც მუსიკა, რომელიც შეიქმნა 1950 ან ბოლოებში, ამბობენ 70 წლის შემდეგ. ნახეთ, როგორი იყო მუსიკა გახდა ეს ისევ ისტორიასთან არის კავშირი. ძალიან ობიექტური და ემოციური წვლილი, ემოციური დატვირთულობისა ცოტა დაიწია, რამაც განაპირობა ეს რაღაც გარკვეული დისტანცირება მსმენელის, საუბარია აკადემიურ მუსიკაზე, ხო? ამ მუსიკისგან. რატო? ამასაც თავისი მიზეზი აქვს. ეს ცნობილი ფაქტია, რომ მეორე მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ კაცობრიობის რაღაც მოკლედ ის ნაწილი, რომელიც ქმნიდა ხელოვნებას, ძალიან გაწილდა იმ ფასეულობებში, რომლებაც მიგვიყვანა ჩვენ ანუ მეორე მსოფლიო ომამდე. ეხლა ევროპაში ნაკლებად საუბრობენ, მაგრამ ამერიკაში ხშირად არის პირდაპირ კავშირი, თქვა გერმანულ რომანტიზმსა და ნაციონალ სოციალიზმს შორის. აი პირდაპირ ამბობენ, რომ მიიყვანა აი ამ რომანტიზმა, როგორც ლიტერატურაში, განსაკუთრებით მუსიკაში, აი ამ აღელვებამ და განსაკუთრებულმა ხედვამ აი გერმანული კულტურის და თუნდაც ადამიანის აი პირდაპირ მივედით ჰიტლერამდე რა, უცნაუროდაც არ უნდა შეხედდეს, ხო? და მერე იწყება რაღაცა მომენტი, როდესაც ხელოვნება განსაკუთრებით მუსიკა უარს ამბობს აი ამ ფასეულობებზე და სწორედ მაშინ იწყება რაღაცა ხდება სისტემა უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე კომპოზიტორის ინდივიდუალური ხედვა. სისტემა ყოველთვის უდევს საფუძვლად, რაღაც გარკვეული სისტემა, ხა მაჟორ მინორზე რო საუბრობდი, ყოველთვის საფუძვლად ედო მუსიკის შექმნის ხელოვნებას. მაგრამ იცით როგორ რადონეზე იქნება მუსიკა, კომპოზიტორები იღებენ თქვა ციფრულ რიგებს, ფიბონაჩის რიგს ან რაღაცა, იმას უქვემდებარებენ რაღაც გარკვეულ პარამეტრს, ეს ძნელი ასახსნელია, მაგრამ მაინც ისე აი თითქოს კრიბავენ, კი არ ქმნიან მუსიკას. შემოქმედებითი პროცესი კი არ არის. არის მათემატიკური, აი ზედმეტად რაციონალური პროცესი. ან მაგალითად არის ესეთი ალეატორიკა, ეს მიმართულება, რომელიც შემთხვევითობაზე დაყრდნობით აქმნევინებს კომპოზიტორს მუსიკას, მაგალითად ჯონ კეიჯი იგივე იღებს გამჭვირვალე ქაღალდს ხატავს იქ ხუთ ხაზიან სანოტო სისტემებს, ადებს ატლას, ვარსკვლავების ატლას და ამბობს რა ვარსკვლავით მოხდება აი იმ ხუთ ხაზიან სისტემაში, აი ის ბგერა გექნება შენ დასაკრავი. მაგალითად აი ძალიან ვამარტივებ ხა პროცესს. ნახეთ, რომ ის იქნება ისეთი ის, რომ თითქოს ადამიანი დაბაზე კიდევ ერთხელ ამბობ, ჩემი იდეა არ არის საუბრობენ ამაზე, ადამიანი მუსიკის შექმნის, აი გაწმილებული ხელოვანი მუსიკის შექმნის პროცესს საკუთარ თავს კი არანდობს, რომელსაც არენდობა. არამედ ანდობს რაღაც გარკვეულ სისტემას და ამაზე აქვს სხვათა შორის ყველაზე კარგად რომ მიხვდეთ რაშია საუბარი, არტურ კესლერი იყო ესეთი ფილოსოფოსი და მწერალი და მას აქვს ესეთი ნაწარმოები პირად გამოცდილებას დაყნობით პირველი მსოფლიო ომის დროს, აი რაღაც საშნელებებს გაივლის, ხა წარმოედგინეთ რას გაივლის და ხვდება რაღაც საკანში და უცებ ხედავს რაღაც მათემატიკურ ფორმულას, ამოჩხაპნილს კეტელს და ამბობს, რომ პირველად აი ამ საშინელებაში რაც გავიარე, დავინახე, როდესაც მე არ ვიცოდი რა არის ჭეშმარიტება, რა არის კარგი, რა არის ცუდი, იბნევი, ხა ჩვენ არ გვესმის ეს ფლადასაც საშინელებაში არ ცხოვრობთ, ხო? პირველად დავინახე, როგორ შემოდის ჭეშმარიტება საოცრად ზუსტად განსაზღვრული გზებით ჩემში. წარმოიდგინეთ და აი ეს საკამათოა ხა დღეს რამდენად
Hovam bopai mere cam de mi-e titro. Ise subiectura azrze David Scott Pickri. Homaga i iqo momenti muzikashit matchoris rodesats ai aseti saxit chekmili muzika gaxta aktualuri. Mere rodesats chven gaviaret ai sashneleba romelit gazreba imisa ro ai meore soplio omi atomuri bombi imtero ro tsarmoidgnat ert 50 tseltsatshi or soplio oms konda atkili. Kho ai sheuzlebeli iqo amas are mokmeda khalovats kho. Da kho kho anu snartali khat. Bolt pirlis na nakhva Vigulis cum e caimisi. Sau cum este? Mere rogurtski, ce anga dava mușar, dragat se trogav sa-i culturis gam, treba gav sa damian is gam, mitare bis rogace etape, absolut sa-i crizis gaiuli, schatoșiris crizis is drosat, ce anga pirul iad gumar teba, goni sa cotar tam și ce anga pare, dar dragat sistem as miu marta tan, vertian de bit dragat sa secte, și an var de bit religia, și an miu divar psiholog, tan da stilo dragat sa-i vihat sa agvihsnas, raris, ori de raric, argitat sud. Sad, ho, ai zustates. Mere rodesats gamovdivart, mere ukve ise ugvemateba sakotar tavshi rtsmena. Da ise movida muzika ikamde ro tkve tsarmoidginet amerikul minimalizmshi eseti mimartuleba, ise ai tonaluri muzikis elementebi chteba, imetro tonaloba rastan aris dakavshirebi, cit pirdapir emotsiebtan, imetom rom sartot ai psihologizeburi emotsiebi ase dzaghta kidev erti kompozitori Stockhauseni gakra muzikitan. Imetro tkven Arges modat majori da minori. Romelic oltis დაკავშირებული ეს კოდირებულია ჩვენში მარტივად სწორ სიხარულთან ან სევდას და როდესაც მინორი გესმით ავტომატურად სევდიან ხასიათზე დგებით, როცა მაჟორი გესმით რაღაცა განწყობა გიმაღდება. აი ეს გაქრა მუსიკიდან. წარმოიდგინეთ და ისეთი დამაბნეველი ადამიანის რომელიც მიჩვეული ამას, ხო, აი თქვათ მოცარტის სიხარულს ან ბრამსის სევდას თქვათ. აი უცებ შეგიძლიათ აი დაგუგლოთ ამ საღამოს და მოისმინოთ აი მუსიკა რომელიც შექმნა მე-20 საუკუნის მეორე ნახევარში. Ver ხვდებით რა უნდა იგრძნოთ. Თუ თქვენ არ ხართ მუსიკოსი, არ გაქვთ ესეთი ყური როგორც მე და მაინტერესებს რა საკეთებს, ხო? Და ნელ-ნელა აი უბრუნდება ისე რაღაცა თვალსაზრისით ცდილობს ამ ფსიქოლოგიზებული ემოციების უკან დაბრუნებას. Იმიტომ რომ გამოვძვერით აი ამ მდგომარეობით. ახლა სად მივდივართ, არ ვიცი, ხო? Მე ეს ყველაფერი რა თქმა უნდა აისახება ხელოვნებაზეც და განსაკუთრებით მუსიკაზე. Ისე თუ განსხვავდება აი ისტორიის შთაგონებით დაწერილი მუსიკა, თქვა სხვა შთაგონებით დაწერილი მუსიკისგან თუ განსხვავებით. Იცით ახლა რომ მე მოსმენილი მაქვს იგივე ველინგტონის ბრძოლა და რომ გითხათ რომ არ მცოდნოთ რომ ეს ველინგტონის ბრძოლა ქონ ერქვა დი ახლა მე თვითონ თვითონ ვითარდებოდა და სხვადასხვა ის გაიარა სტადიები განვითარების მაგრამ მე დიდად ვერ ვხედავ ამას იმიტომ რომ იგივე გმირულ სიმფონიას როგორცვენ მე სამე სიმფონიას დაახლოებით იგივე შეგრძნებები შეიძლება მქონდეს მაგრამ როდესაც იცი კონტექსტი უბრალოდ ერთ-ერთ პატარა შრედ ემატება შენ შთაბეჭდილებას, მაგრამ მეორეს მხრივ იგივე ეს ველინგტონის ბრძოლა შეიძლება ვიღაცა მოისმინოს და სულ სხვა რაღაცა წარმოედგინოს თუ არ ფიქრებს ველინგტონზე. Კიდევ ერთხელ იქიდან გამომდინარე, რომ ეს მუსიკა, რომელიც გაძლევთ ძალიან დიდ სივრცეს ინტერპრეტირებისთვის. Ეს ცოდნა გროვდება, ხო? Და დღეს კაცობრიობა მიცის ყველაზე მეტი რაც აქამდე ცოდნა. ხვალ უფრო მეტია ცოდნება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Აი ეს დაგროვილი ცოდნა მუსიკის თეორიული კითხვა არის, თან მიგვი სახალისო. დღევანდელი ცოდნა რაც არსებობს დაგროვილი, რომ მოგცენ და გითხრან რომ რომელ ეპოქაშიც გინდა წაიღე და რომელ ცივილიზაციას ან ხალხს ან ქვეყანასაც გინდა მიწ. რომელ ქვეყანას შეისწავლიდით, აი ამ ცოდნით. აი ეს ცოდნა შეგიძლიათ მისცეთ დაუშვათ ძველ ბერძნებს ან რენესანსის პერიოდს, რომელსაც ხედავთ. ძალიან საინტერესო იქნებოდა რენესანსის პერიოდში რომ წამოეღო 21 საუკუნის მუსიკა. დაიშოკებოდნენ ალბათ. აი თუნდაც იმიტომ რომ აი ტონალობის იქ უკვე ეს კილოური სისტემა ძალიან მნიშვნელოვანი ხდება, აი ახალი გამოსულები არიან, ზბერძნული კილოები უდევს ამას ყველაფერს საფუძვლად, როდიდან რა შექმნა იმ ხალხმა და მერე უცებ აი ამაზე უარი რომ ითქვა, ალბათ ძალიან საინტერესო იქნებოდა. Ai ცოდნის თვალსაზრისით არ ვიცი, ჩემთვის საინტერესო იქნებოდა რეაქცია ადამიანებს, მაგრამ ვიცით რა საინტერესო იდეა გამახსენდა ამასთან დაკავშირებით, შეიძლება პირდაპირ კავშირში არა. Რას ამბობდა იგივე
ხშირად ციტირებ დღეს ჯონ კეიჯი, რომ არა მარტო წარსულის კომპოზიტორები ახდენენ ჩვენზე გავლენას კომპოზიტორებზე, არამედ ჩვენც ვახდენთ თმაძზე. Და ნახეთ რატომ, მას შემდეგ რაც შენ მოისმენ ბრამს, მოისმენ ბრუკნერს, მოისმენ მალერს, რა თქმა უნდა, შენ ისე არ გესმის რენესანსის ეპოქის მუსიკა, როგორც რენესანსის ეპოქის მსმენელს ესმოდა ის. იმიტომ რომ იმან არ იცოდა აი ეს მომავალი. ნახეთ რა საინტერესოა. გარდა იმისა, რომ უბრალოდ სხვანაირად ჟღერდა სამყარო, იმიტომ რომ სულ წარმომიდგენია რა ჩუმი იყო ალბათ სამყარო, ხომებს და იმას თუ არ ჩავთვლით, აი იმასთან შედარებით დღეს გვესმის ეს მანქანები და აი გამოდებ თვითფრინავები ცაში და რაღაც, ხო? მაგრამ აი თვითონ ეს რა საინტერესო იდეა არის და მე სულ მაინტერესებს, აი სულ მაინტერესებს, ან როგორ უკრავდნენ ბახს მაგალითად მის ბაროკოს ეპოქაში, ხო? ან როგორ უსმენდნენ მაშინ. აი მე პირიქით იქით კი არ ჩავიტანდი ცოდნას, აი ცოდნის გარეშე ჩავიდოდი, შევეცდებოდი ამ მომეშალა საკუთარში ცოდნა, რომელიც დამიგონდა და სადღაც მაწევს და აი რაღაც გამოცდილებით, მარტო წარსულის გამოცდილებით და არა მომავლის მომესმინა მაგალითად ბახი, რომელიც ყველაზე უფრო მიყვარს ამ ქვეყნად. ეს ძალიან საინტერესო იქნებოდა, მაგრამ აი ისევ ისტორია მაწევს და უკვე ვეღარასოდეს ვერ ამოვისმენ ისე, როგორც ბახის თანამედროვეები ისმენდნენ, როდესაც შედიოდნენ ეკლესიაში და უსმენდნენ მას, როდესაც თავად უკრავდა. ძალიან მოულოდნელი შემოგრუნება იყო, ამ პასუხს არ ველოდი, მაგრამ ძალიან საინტერესო. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. მობრძანებისთვის, ძალიან საინტერესო საუბრისთვის. ნინო ჟვანია გახლავთ ჩვენი გადაცემის პირველი მონაკვეთის სტუმარი, ვსაუბრობდით მუსიკაზე და იმაზე, თუ როგორ ასახავს მუსიკა ისტორიას.